Ізна Іванішулма мажоритарі кандидатები წარადგინა კოალიციის ლიდერმა დღეს პარტიის ოფისში 17 კანდიდატი დაასახელა, რათაც ქართულმა ოცნებამ მაჟორიტარულ სიაზე მუშაობა თითქმის დაასრულა. კოალიციის ლიდერი შიდა ქართლის მაჟორიტარებს 15 ივლისს გორში წარადგენს. მომავალ კვირას გახდება ასევე ცნობილი, ვინ იქნებიან ქართული ოცნების მაჟორიტარი კანდიდატები თბილისში. მთავარი პრინციპი, რასაც მე მუდამ ვითხოვ ჩემი გუნდისაგან, აუცილებლად გაზრდებს თითოეულ მათგანს წესიერება და მათ უნდა კონდეთ სწორედ ნაცხოვრები წარსულში. Субта царсули იყო მთავარი გამსაზღვრელი კრიტერიუმი კოალიცია ქართული ოცნების ლიდერისთვის მაჟორიტარი კანდიდატების შერჩევისას. დღეს ბიძინა ივანიშვილმა კოალიციის მაჟორიტარობის კიდევ 17 კანდიდატი წარადგინა. ქართული ოცნების სახელით 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას მიიღებს სიღნაღი გელა ნიკოლაშვილი, დედოფლისწყარო ალექსანდრე თამაზაშვილი, ლაგოდეხი ლუკა კურტანიძე, ყვარელი დავით ქემხიშვილი, ახმეტა ზურაბზვია დაური, ბორჯომი გედევან ფოფხაძე, ახალციხე გურამ კუტალაძე, ადიგენი ბიძინა გუჯაბიძე, ასპინძა თემურ მაისურაძე, ონი გია ჯაფარიძე, მესტია ვიქტორ ჯაფარიძე, თერჯოლა ომარ ნიშნიანიძე, საჩხერე მანანა კობახიძე, ვანი გოდერძი ტყეშელაშვილი, წყალტუბოში ქართული ოცნება პაატა ზაქარეიშვილ წარადგენს, ხობი გია ბუკია, ჩხოროწყუ ლევანი ზორია, ბათუმში კი მურმან დუმბაძე. ქართული ოცნების თითქმის ყველა დასახელებულ კანდიდატს ამომრჩევლების ხმების მოსაპოვებლად ბრძოლა მშობლიურ რაიონში მოუწევს. თეორიული განათლება არ მაქვს, მაგრამ ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე, ჩემ სამშობლოსთან მაკავშირეს ასე ვთქვათ მთელი ცხოვრება და როგორ პოლიტიკოსად ჩამოვყალიბდები, ამას დრო განსაზღვრავს. ქართული ოცნების გარდა საკუთარი მაჟორიტარი კანდიდატები იმერეთის 6 საარჩევნო ოლქში უკვე დაასახელეს ახალმა მემარჯვენეებმა. იმერეთის რეგიონში მემარჯვენეებმა მაჟორიტარული სია რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელებით დააკომპლექტეს. ჩვენ აქცენტს ვიღებთ ჩვენი გუნდის წევრებზე, ერთგულ ადამიანებზე, იმ ადამიანებზე, რომლებიც წლების განმავლობაში არიან პარტიაში, ხელმძღვანელობენ პარტიის რაიონულ ორგანიზაციებს. მაჟორიტარების დასახელებას არ ჩქარობს მართველი გუნდი. ამ დრომდე მედიაში მხოლოდ სავარაუდო კანდიდატები სახელდება, თუმცა გავრცელებულ ინფორმაციას არა დახტურებენ მართველ პარტიაში. სტანდარტულ პასუხს გაგცემთ, როცა ამის დრო მოვა გავაკეთეთ გასაგებია. საარჩევნო სიების წარდგენისთვის პარტიებს ორ თვეზე ნაკლები დარჩათ. საარჩევნო კოდექსის მიხედვით პოლიტიკურმა სუბიექტებმა პარტიული სიები ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში არჩევნებამდე 30 დღით ადრე უნდა დაარეგისტრირონ.